Bemzoli, tet kutkheshi. Zaza Gabunia! Გადავედით მეგობრებო ჩვენ იუეფის ბოლოსინა ბრძოლაზე ეს ბრძოლა გამართება იუეს ამოცდაში დაძას მოწინააღმდეგე კი მებრძოლი შავ კუთხეში მაგა ხანგოევი ნახოთ ბიჭები როგორ ბრძოლას შემოგთავაზებენ დაძაბული პრესოფერსია კონდა გუში ნამდვილად აკრიტული ჩანს სპორტსმენია როგორც ვიცი დავახდებოთ ბიჭები ისინი იბრძიან შიშველი ხელებით 80 კილოგრამ წონის კატეგორიაში ძალიან კარგი სანახაობა იქნება ჩემთვის დაძაბული პრესკონფერენციის შემდეგ ბიჭები შეთანხმდნენ შიშველი ხელებით რომ ეჩხუბათ ეს კი ნახოთ როგორ ძოლა შემოგთავაზებენ ისინი კონტენდერები ისინი ბრძოლა ჩააბარა 80 კილოგრამი დედის პირველი რაუნდი ძალიან მაგამ კარგი და ისე ძალიან კარგ შეტევებზე გადადის მაგა მართლა მაგასთან ასეთ ბრძოლას არ ველოდი და ძალიან მაგებოდი ნამდვილად მაგრამ ამოხდა წამოვიდა ის უფუქსე ეს ნოკდაუნი არ ყოფილა ბეხდაუც და დიდი ალბათობით მაგას კიდე ძალიან კარგი კარგი კრივია კი ძალიან კარგი დარტყმები დაახვედრა ეხლა მაგამ არგათელი შოუება სტრაფი ბევრად სტრაფი ხელიცა ჯები ოვერჰენდი ზუსტად ამ კომბინაციებს ამუშავებს ეხლა მაგა მაგრამ ზაზას ხუკები ძალიან საშიშია ჩემი აზრით. კაპი დაუვარდა ეხა ზაზას და გრძელდება ისევ ეს ორთა ბრძოლა ძალიან მაგ არ უნდა გათამამდეს. არ უნდა გათამამდეს. ოო ისევ კარგი ორიანი, კარგი მარცხენა ჰუკი და კარგად გადავდა ეხა მაგა შეტევაზე კლინჩი არიან მებრძოლები მაგრამ ძალიან აქტიური კლინჩია. არ უნდა დაიღალოს. მაგრამ კარგად ემუშავა. კარგად აწევა ეხა და ოო გასულა ძალიან კარგი და ვიდეო ორიანი კარგი მაგა ამუშავებს სერიოზულად. ამუშავებს ნამდვილად, მაგრამ მინდა ზაზასს არ დაუკარგოთ, ძალიან ძლიერი დარტყმები გაატარა და ძალიან კარგად აიტანა ეს დარტყმები, მაგრამ რა თქმა უნდა დაუბრუნა. დაუბრუნა ნამდვილად, მაგრამ ეს დარტყმები ზაზაზე აუცილებლად იქონიებს ზეგავლენას, იმიტომ რომ შიშველი მუშტებით არის ნამდვილად. ჰემატომები უკვე ეთყობა და მე მაგალითად ძალიან მიყვირს ეხლა ზაზა როგორ დგას ფეხზე ძალიან სუფთა ჩაჯენილი დარტყმები მოხდა ნამდვილად აი ამ უკანა სულახოთ სუტოჭკაშია ისევ ანუ მართლა მიყვირს როგორ დგას ზაზა ისე რომ არც ერთი ნოკდაუნი არ აიქიდა ზაზას ბრავო აი ამ დარტყმების შემდეგ და დაუთავარ ეფერი კი მეც დავინახე რომ სახეზე ნამდვილად შეეტყო ზაზას რომ ნოკდაუნში იყო მაგასგან ნამდვილად მინდა ვთქვა რომ არ ველოდი ესეთ კრიუს ესეთ აი ისე აქტიურად გადავიდა მაგა შეტევაზე და მეორე დაუთავარ რაუნდის დამთავრება რაუნდის დამთავრებამდე მაგამ მაინც მოასწრო ორივე ბიჭს მაგათ ორივე ძალიან კარგი ბრძოლა გვანახეს პირველი რაუნდში მეორე რაუნდის მეორე რაუნდის მოლოდინში პირველი ძალიან კარგი პირველი რაუნდი ჩატარდა მაგას ხუთარდილობა შეხო სუნთქვაზე მაგრამ ზაზას კარგი დაღლილია თან კი ძალიან ბევრი დარტყმები აიტანა მაგრამ არც ერთხელ არ გვინახავს ზაზა რინგზე დაცემული ძალიან ბრძოლი თავისთვის ნელა უნდა მიყვა. ნახოთ და აი რა კარგი დარტყმა გაუტარა ეხა ზაზამ. მაგრამ ესე რომ ვთქვათ არ შეიმჩნია, მაგრამ ეს დარტყმაც გრძელდება ისე ორთა ბრძოლა. კი ძალიან ესე რომ ვთქვათ ძალიან კარგი ორთა ბრძოლა, მებრძოლები არ ჩერდებიან. თითქოს მაგას დარტყმს ხარისხი დაეკარგა. შეიძლება, მაგრამ ნახე რა კარგი ჰუკები გაცვალეს მებრძოლებმა ერთმანეთში. ისევ მაგა კლინჩი. ნოკაუტს ეძებს, ნოკაუტისთვის არის გამოსული. ნამდვილად. აი ბოლომდე მიყვება, ნამდვილად ბოლომდე მიყვება. ბოლომდე ეძებს ყბას. აი რა კარგი აფერკათი იყო.
ძალიან კარგი აფერკათი იყო მაგაშესრულებით, მაგრამ აი ესეც რა კარგი ოვერენდი, მაგრამ სასა როგორ უძლებს? უბრალოდ ამ დარტყმებს როგორ უძლებს? ძალიან იყოს. Arts ertkhel ardatsemula Zaza. Deu ertkhel utsia. Isev dgas Zaza, zalyan mebzoli bichia etkhoba, pativisema, minda gamoqado Zaza. Davakhmeo, davakhmeo. Arts ertkhel, zalyan beuri sukta da zmier dartnebis shemdeg arts ertkhel ar daetsa rimze. Arts ertkhelis shemdeg beuri medgeboda pezze. Chemi azrit me ekhla uko fikrob rom maga psikhologiurat ar gatqdes, radgan zalyan magari dartqmebi gautara da arts ert verts ertkhel ver muakherkha Zazas ringze dagdeba. Magram ai ra kargi ra kargi oriani chaus ai kha magam ise ukanakhels zalyan kargat khmarobs maga ai ise megobrebo ise klinchi gadavida ekha ot avzola unda magram metokeshi ar gaumartla metokeshi ar gaumartla nandulat aritisheba arge smin ეს ბიჭი ქვადარკინა შე ქვადარკინა ნავდილად ან გაოცებული ვარ ნავდილად ვერ უბრალოდ ვერ მალავ ჩემ გაოცებას ამდენი ორი რაუნდის განმავლობაში ძალიან ბევრი სტაციური დარტყმები შიშველმუშზე გაატარა და არც ერთხელ არ გვინახავს ის აი ეს არის მებრძოლის სული ძალიან მაგარ ბრძოლას დავამხნევოთ ბიჭები დავამხნევოთ ნახოთ აბა მესამე რაუნდი როგორ წავა პატივის ემა ორივე მებრძოლს ძალიან ლამაზი და კარგად როგორ შევადარიგებს მინიმუმს ბოლომდე უნდა მიაწვეს ახლა მაგრამ პირველი რაუნდში ჩემი აზრით პირველ ნომრად ისევ მაგამუშაობს აი ისე რაბაო ძალიან კარგი დარტყმებით გადაწყვეტს უბრალოდ ანუ არის ჩდებს ზაზა ამ დარტყმებს ანუ ეს ანუ საიდან რანაირად ვერ ხვდები მაგრამ ამ ადამიანს რკინის დარტყმა აი რამდენი სუფთა დარტყმა გაატარა ძალიან ძლიერი დარტყმები მაგრამ უბრალოდ არა ინტერესებს ზაზას ეს ყველაფერი. ოკეი, კიდე შეჭამო მეც ერთ დაწყებ. აი, უბრალოდ ან ფერზე როგორ გას, ეხა ძალიან უკვე. ჩემი აზრით უკვე უნდა ანაი, არა, მე ვფიქრობ რომ ეს ბრძოლა არ უნდა გაჩერდეს. ზაზას უნდა მიცენ ბოლომდე დამთავრების საშუალება. ისევ ფერზე დგას. ზაზა ისევ ფერზე დგას. არა ინტერესებს მაგას დაწყებ. ზაზა უნდა დაუბრუნოს დაწყებ. არა ინტერესებს. არა ინტერესებს არანაირი დარტყმის სიძლიერე. როგორი დარტყმა მოხდება მას? არა ინტერესებს. ზაზა მაინც ჯიუტად ფეხზე დგას. უბრალოდ ხელიც რომ მოიქნიოს, კარგი იქნება. აი, უბრალოდ აი, ძალიან გაოცებულია. ზაზა ისევ ფეხზე დგას. სრული დომინირება მიდის მაგას. სრული დომინირება მიდის და ვფიქრობ, რომ გააჩერა. მიულოცოთ მაგას ეს. დასრულდა, მეგობრებო, დასრულდა. ძალიან მაგარი სანახაობა შემოგთავაზეს ბიჭებმა, თავი არ დაინდეს. იბრძოლეს შიშველი მუშტებით და გამოავლინეს თავიანთი ძალიან მაგარი ხასი. ფორმალობა არის ის, რომ მაგა დღეს გამარჯვებულია, მაგრამ ჩემი აზრით დღეს პირადად ჩემი გული ზაზა მოიგო. ძალიან მაგარი ბრძოლა ჩაატარა. მარცხის მიუხედავად მე დღეიდან მისი პროფესიონალი მოხდები. მისი გული შემატკივარი შეიძლება გავხდე დღეიდან. ძალიან დიდი პატივისცემა ორივე ბრძოლს, მაგრამ ზაზას განსაკუთრებით. და ამ ბრძოლაში გამარჯვებულია მაგა ხანგოლ. მიულოცოთ. ნამდვილად მიულოცოთ მაგას დამსახურებული გამარჯვება. მაგა გილოცავ მოგებას. ძალიან სანახაობრივად იჩუბეთ ორივე. მითხარი შენი გეგმები. რავი, შემდეგში მინდა რომ კიდევ უფრო კარგი ბრძოლები შემოგდო. შიშველი მუშტებით აპირებ კიდევ ჩხუბს. დაიყვანე. დასი, მივესალმო, დაი კაცი. ასეთები გვინდა გამაში. ბეური. შენ მეგობარო, შენ ამ ტანობას და მებრძოლს უსაღო. მითხარი, შენი აზრით რა დაგაკვდა ამ ბრძოლაში? მოძალება.
მომზადება გამაქვს. აო. მომზადება გამაქვს. საყვარსად. არ მომზადე რა. მაგრამ მაინც კარგი ჩხუბი იყო ჩემი აზრი. საგაიფო. ორივე გამაში. მეგობარო. შენს და შენს ორივე ხარ გამაში მიღებულები. მიულოცოთ ბიჭებს, გამოსულ მაგარი ბრძოლა. ძალიან მაგარი ბრძოლა ბიჭებო. აი ასეთი ბრძოლები უნდა ჩაატაროთ თუ გინდათ, რომ მიიღოთ გამას ხანგრძლივი კონტრაქტი. გილოცოთ. გავაგრძელოთ მეგობრებო.